Iuristii Nica Simonișuli s-a iascopilit am ținut Maria Chuan Tanitat, mă găsesc la Vitnica, mă dubăr în Mohodi. Mă găsesc la Vitnica, mă dubăr în Mohodi. Vidre, s-a dat alepze mi-i pșele, pirul și advocat dispoziția vicitrom, misii Hedwit Sakmes, s-a muhlebit sunt la Daimato, s-a irami martulebit ce idze leba Gagrzaldes, Ganhilua, pirul de Tkoeni Hedwar Ogoria, racian sim kadrem și romelic scot și eu exclusiv rad porumul Gau, celada, s-a dat așcara rom, mim din Areu, s-a dat alie, s-a dat miani, șem tchovit, mișem și uldacescu, ce și așe hodria, kadrem și s-a pirebit ce nu am luat sabara udot, da, gegi mila de mokmedebe. Ha, mi-a unda, am cadrebi din ratușul nahet, mi-a unda, is tascul nașe guzlie, am uitat într-o mesari, o brot, arat cu ceași și am trăit, ca da, arada mie, de taus da esha, arada mi-a ratma unda, am cadrebi din salsa ca chance, is rom, es argad momza de bulida, șest sau lili, o isola feria, nu s-a tu ises mă de taus, tu am asa trom tau ideon, eu m-am dus, tu al toalev, dar tu al toalev, dar tu asa șem, deg, anu ac, ce mi-a dus, articam de, რომ თუნდაც ანუ ქუჩაში შემთხვევით გადაეყარა და თავს დაესხა, ხო? Ანუ აი ამ შემთხვევაშიც კი ეს არ არის უბრალოდ ძალადობა. აი ამ შემთხვევაშიც კი აი გავიხსენოთ მაგალითად ვახოს ანაიას შემთხვევა, როდესაც ანუ ჩვენ ნახეთ 2021 წლის ანუ დასწყისში ხდება ეს აი ეს ფაქტი მარტში იყო თუ სწორად მახსოვს ეს შემთხვევა, როდესაც anu vahosan este tauz da eschnede, anu manam de mas arut val toalede, magram im momentoși este cu tauz da eschnede. Cam o zeva mașină da eșco, jurnalistul sacme, anu profesor de mașină calificatăi este problema ico. Şem dgom gada calificări da, jurnalistul sacme nu băşchel şeşla da, devenit gada calificări da, uco este ori calificatăi te cauida. Da am şem dxoşit, cu anu იმ ყველაფერს როდესაც ემატება რომ ანუ უბრალოდ თავდასხმა კი არ არის ხო და ანუ განსხვავებული აზრის გამო დევნა თავდასხმა ჟურნალისტურ საქმიანობის გამო თავდასხმა კი არის აი ეს უბრალოდ ხო არამედ ეს ჩვენ ცალსახად ვნახეთ აი ამ ჩანაწერებით რომ ეს ადამიანი მიყვებოდა მიშამ შულდაძეს და ანუ ძალიან კარად გააზრებული ჰქონდა რეალურად რასაც აკეთებდა მითუმეტ ეს არის არგუმენტი დამატებით იმასთან დაკავშირებით რომ ამ ანუ კვალიფიკაცია შეცვლა საჭიროებს ანუ აქ მხოლოდ 120 მეექვსე მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნები კი არ არის, არამედ არის ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეშლის და ასევე 156 მუხლით, ანუ დევნით დევნის დანაშაულის ნიშნებიც ხო თუმცა ანუ როდესაც ჩვენ სამართლებრივ კვალიფიკაციაზე საუბრობთ ხომ აქ ერთ რაღაც არ უნდა დაგვაუწყდეს ეს არ არის მხოლოდ სამართლებრივად მოტივირებული ანუ აქ მხოლოდ სამართალი ასე ვთქვათ არ მოქმედებს და აქ სამართლებრივი ნორმებით მსჯელობა მხოლოდ ასე ვთქვათ დასკვნის გაკეთების საშუალებას არ გვაძლევს იმიტომ რომ იგივე ვახოს ანაიას შემთხვევა გავიხსენოთ როდესაც კვალიფიკაცია კი მართალია სწორად წავიდა მაგრამ გავიხსენოთ რა მოხდა ხო 6 თვის თავზე ჩაინიშნა მაშინ პრო წესი და მინიმალური სასჯელი რაც იყო იმ დანაშაულებისთვის გათვალისწინებული თავისუფლების აღკვეთის სახით 6 თვე როგორც კი მოიხა და იმ დღეს ჩაინიშნა პროცესი და ზუსტად იმ დღეს გამოუშვეს ის ადამიანები სასჯელახსრულების დაწესებულებიდან და ფაქტობრივად ანუ უკვე ასე ვთქვათ აღკვეთის ღონისძიება ჩაუთვალეს სასჯელში და ისე გამოუშვეს ანუ ამიტომ კვალიფიკაცია ხო ერთია რომ შეიძლება კვალიფიკაცია შეიცვალოს და გადაკვალიფიცირდეს თუმცა მინიმალური სასჯელი გამოიყონოს მოსამართლე მინიმალური სასჯელი იყოს გამოყენებული როგორც ახოს ანაიას შემთხვევაში ნახეთ ხო ამიტომ აქ მხოლოდ ის კი არ არის მნიშვნელოვანი როგორ რა კვალიფიკაციით წავა. Რა თქმა უნდა, კვალიფიკაცია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ისიც უნდა დაფიქსირდეს, რომ ეს ყველაფერი ჟურნალისტური საქმიანობის გამო მოხდა და დიახაც სწორედ აი ამ მოტივით თავდამსხმელი საჯარო Facebook პოსტში და დიახაც რა თქმა უნდა, ეს გარემოებაც ალბათ მნიშვნელოვანი იქნება. კი, ესეც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი მტკიცებულება და ამიტომაც 126 მუხლს უნდა დაემატოს სწორედაც ის მუხლები და დიახაც გამოსაძიებლად უნდა გადაეცეს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, როგორც ასევე სახალხო დამცველის აპარატსაც ჰქონდა თავის განცხადებაში აღნიშნული და რაღა თქმა უნდა ხო ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ იმაზე რომ ანუ დანაშაულთან მიმართებით სწორი სამართლებრივი რეაგირება უნდა იყოს აქ არ უნდა მოხდეს მხოლოდ რაღაც კვალიფიკაციის სწორა ჩერჩევა რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანია მაგრამ აქ აუცილებელი არის რომ როდესაც ჩვენ ხედავთ რომ ეს არ არის მხოლოდ ცალკეღებული ერთჯერადი შემთხვევა არამედ ამ ყველაფერს აქვს სისტემური ხასიათი მიცემული ეს ასეთი შემთხვევები ჟურნალისტებთან მიმართებით კრიტიკულად მოაზროვნე კრიტიკული განცხადებების გამკეთებელი ადამიანების წინააღმდეგ უკვე სისტემური ხასიათის მატარებელი არის, რა თქმა უნდა, შესაბამის სამართლის შემფარდებელ ორგანოებს, საგამოძიებო ორგანოებს სწორი რეაგირება უნდა ჰქონდეთ. ერთი კვალიფიკაციის მიმართულებით, რა თქმა უნდა, და მეორე უკვე სასამართლოზე არის საუბარი, რომ ანუ 6 თვით 6 თვე გავადა, ასე კი არ უნდა გამოაძვრნო მოძალადე, რომელიც ფაქტობრივად სისტემური ძალადობის თანამონაწილე, არამედ სასამართლომ ძალიან სწორი სიგნალი უნდა გაგზავნოს ასეთ პირებთან მიმართებით, რომ შენ ვიღაცას თუ აედევნები, დევნი ვიღაცას მისი აზრის გამო, მისი გამოხატვის გამო,
და თუ ამას შენ გააკეთებ, რა თქმა უნდა, 6 თვით შენ ვერ გამოძვრებით ციხიდან, ხო? Ანუ აქ სასჯელი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს სასამართლოს მხრიდან სწორა ჩერჩეული, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ იგივე ვახოსანაიას შემთხვევაში და არა მარტო ვახოსანაიას შემთხვევა, კიდევ უკეთეს შემთხვევა, იმიტომ რომ 6 თვე მაინც მოუწიათ იმპირებს სასჯელ ახსულების დაწესებულებაში გატარება, მაგრამ ჩვენ ნახეთ ხუთი ორგანიზებული 5 ივლისის შემთხვევა, როდესაც არც ერთი ორგანიზატორი არ ყოფილა დაკავებული. Შედავად იმისა, რომ უამრავი მტკიცებულება, როგორ გასცემდნენ ბრძანებებს. კი, ორგანიზების ორგანიზებაზეც მტკიცებულება იყო და სახელმწიფომ რომ უმოქმედობა გამოიჩინა იმ ფაქტებთან მიმართებით, ამაზეც არავინ არ დაჩილა და სამწუხაროდ ფაქტობრივად გამოძიებაც არ წარმოებულა. აქედან გამომდინარე, ბევრი კუთხით არის ეს, რა თქმა უნდა, შესახედი და ერთი, რა თქმა უნდა, კვალიფიკაცია შეიცვალოს, მაგრამ ეს კვალიფიკაცია შეცვლი, რა თქმა უნდა, სწორი ლოგიკური დასასრულით უნდა დამთავრდეს. ხო, და ფაქტობრივად ახლა რომ გადავხედოთ, თუნდაც ვახოსანეიას შემთხვევა ახსენეთ, ფორმალურად არის გადაწყვეტილება გამოტანილი, ხო, რაღაცა კონკრეტული სასჯელი, მაგრამ ეს არის მინიმალური, რაც შეიძლება უკვე ჩაითვალოს როგორც წახალისება, მაინც ბრალის თქვენ ეს ახსენეთ, ხო? ანუ ძალადობის წახალისებისკენ არის ახლა პოლიტიკა მიმართული, არამხოლოდ ზეპირი განცხადებებით, არამედ ფორმალურ ნაწილშიც ეს არის ყველაფერი, რაც ახლა თქვენ ახსენეთ ვითარება. ნიკა, როგორ შეიძლება ახლა სამოქალაქო საზოგადოებამ რაიმე ფორმით ამ ყველაფერზე ზემოქმედება მოახდინოს? არ ვიცი, რა არის შესაძლებელი იმისთვის, რომ ეს გარემო ძალიან ძიმე შედეგებამდე არ მივიდეს. ხელისუფლება არაფრის გაკეთებას არაპირებს, პირიქით დღესაც მოვისმინეთ ძალადობას, გმობენ ერთი მხრივ და მერე კვლავ ახალისებენ სხვადასხვა ფორმით. ხო, მე ეს არაერთხელ მითქვამს და კვლავაც გავიმეორებ, რომ ხელისუფლებას ერთადერთ ირის წეშინია, ხო, ანუ შეიძლება, არ ვიცი, არასამთავრობო ორგანიზაციებმა განცხადები აკეთო, მედიამ ეს ფაქტები გააშუქოს, არ ვიცი, ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა გააკეთონ განცხადებები, შეშფოთების განცხადებები, დაგმონ ასეთი ფაქტები და ასე შემდეგ, ხო? ანუ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, მედია, საერთაშორისო პარტნიორებს, ნუ მაინც და მაინც ბევრი მექანიზმი, რომ ხელისუფლებაზე ასე ვთქვათ, ეს გავლენა მოახდინონ, მაინც და მაინც ბევრი მექანიზმი არ აქვთ, თუმცა აქ ხელისუფლებას ერთადერთი რისაც ეშინია და ჩვენ ეს ბოლო, არ ვიცი, თვეების განმავლობაში უკვე არაერთხელ ნახეთ, ეს არის საზოგადოების კონსოლიდაცია, კონსოლიდაცია რაღაც ერთი იდეის გარშემო და ერთი აზრის გარშემო, ხო? ანუ რეალურად ჩვენ ხელისუფლებას ერთადერთი ეშინია ხალხის ერთი იდეის გამო, ერთი იდეის გარშემო მობილიზების, როგორც ეს იყო თუნდაც იგივე აგენტების კანონთან მიმართებით. სულ ბოლო შემთხვევა გავხსენოთ, თუნდაც ხო, ანუ ცარიელი ფურთლის გამო ხა ადამიანები დააკავეს და ანუ წმინდად გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში მყოფი ადამიანები პოლიციამ დააკავა, ხო? და ამის შემდეგ, როდესაც ანუ აქცია მიიღო და ხალხის აზრის მობილიზება, არ ვიცი, ხელისუფლებამ ამის შემდეგ უკან ნაბიჯების გადადგმა მოუწია. ამიტომ მე კვლავაც არ ვიცი, დავრჩებოდი ჩემ აზრზე, რომ ერთადერთი რაც შეიძლება, რომ ასე ვთქვათ, არ ვიცი, სამოქალაქო საზოგადოებამ, ზოგადად გააკეთოს, ეს არის, რომ რა თქმა უნდა, ხელისუფლების აი ამ ძალადობრივ პოლიტიკას უნდა დაუპირისპირდეს, ხო? იმიტომ რომ ხელისუფლება რას აკეთებს, ხო? მოდი აი ამით დავიწყოთ, ხო? ანუ ხელისუფლება ანუ ამბობს, რომ ანუ ძალადობა მიუღებელია და ნუ მაგრამ, ხო, და მძიმე და მაგრამ, ხო? ანუ აი აქ რაში არის საქმე? სხვადასხვა სიტყვებით გამოთქვამენ ამას. ძალადობა მიუღებელია და მათ შორის მიუღებელია, ანუ იმათ იმ ხრიდან, ვინც ამას აკეთებს. ხო, მოდი ამით დავიწყოთ, რომ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, პირის, ნებისმიერი ინსტიტუციის კრიტიკა არის ამ ქვეყანაში დასაშვები. მათ შორის საპატრიარქოს კრიტიკაც არის დასაშვები და მე შემიძლია ვთქვა, რომ საპატრიარქო მათი წარმომადგენლები, მათი გარკვეული წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, მე ყველა სასულიერო პირზე ამას ვერ ვიტყვი, რა თქმა უნდა, სამართლიანად იმსახურებენ ამ კრიტიკას. მათ შორის ანდრია ჯაღმაიძეც იმსახურებს ამ კრიტიკას, რომელიც ფაქტობრივად ის განცხადება, რაც გააკეთა, იყო ფაქტობრივად ძალადობის წახალისება და მას ასეთი განცხადება პირველად არ გაუკეთებია სხვათა შორის, როდესაც მედიას პირდაპირ უთხრა, მე მახსენდება ერთი ასეთი განცხადება რამდენიმე თვის წინანდელი, როდესაც თქვა, რომ ანუ მედიაზე რაც ხდება, ეს თქვენს თავს დააბრალეთ, ხო? ანუ ეს არის, რა თქმა უნდა, პირდაპირ ძალადობის წახალისება და რა თქმა უნდა, აი ასეთი განცხადებების გამო დაიმსახურებს ეს ადამიანი, ეს სასულიერო პირი და არა მარტო ის, ვინც მსგავს განცხადებას გააკეთებს, ან თუნდაც მისთან მიმართებითაც სხვა მხრივ სამართლიანი კრიტიკა გაჩნდა, რა თქმა უნდა, ჩემს კრიტიკასაც დაიმსახურებს და კიდევ ბევრი ადამიანის კრიტიკასაც დაიმსახურებს და მე ვიტყოდი იმსახურებენ კიდევაც. უბრალოდ აქ თემა არის იმაში, რომ ხელისუფლება ახლა ცდილობს, რომ ვითომ ქრისტიანობის და ვითომ რაღაც სახელმწიფოებრიობის დაცვის რაღაცა საფარველით და მოტივით პოლიტიკურ ოპონენტებს გაუსწორდეს, ხო? ანუ ძალადობას არაფერი აქვს საერთო ქრისტიანობასთან, ძალადობას არაფერი აქვს საერთო სახელმწიფოებრიობასთან, ძალადობას არაფერი აქვს საერთო იმ ყველაფერთან, რაც
რაც ჩვენს ქვეყანაში გვინდა რომ იყოს, ხო? ანუ არაფერი აქვს საერთო ევროინტეგრაციის პროცესთან. ანუ ეს არანაირად არ არის გამართლებული ძალადობა და ხელისუფლება რაც აკეთებს რომ იქ სხვადასხვა ფორმები გამოთქვას, მაგრამ ძალადობის შემდეგ სვამს მძიმეს და მეერე ამბობს მარა, მაგრამ და ამას მოაყოლებს, არ ვიცი, რაღაც სხვადასხვა გაუგებარ და სრულიად მიუღებელ ფრაზებს, რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, იმიტომ რომ ძალადობა ეს არის დანაშაული და ხელისუფლება როგორც კი იქ კითხვის ნიშანს აჩენს, რა თქმა უნდა, ხდება აი ამ ძალადობის წამხალისებელი. ასე იყო, რა თქმა უნდა, 5 ივლისთან მიმართებით, ასე არის ბოლო პერიოდის განმავლობაშიც და რა თქმა უნდა ეს არაერთხელ გაუკეთებია იგივე ჟურნალისტებთან მიმართებით. აქედან გამომდინარე, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვთქვათ, რომ ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ამას იყენებს საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის, ებრძვის პოლიტიკურ ოპონენტებს, ებრძვის იმ ადამიანებს, რომლებიც ასე ვთქვათ, საზოგადოების გარკვეულ ნაწილზე ახდენენ, ასე ვთქვათ, თავისი მოსაზრებების გამოხატვით გავლენას, განსაკუთრებით ახალგაზრდებზე და რა თქმა უნდა, ხელისუფლება აი ამ ყველაფერს უფრთხის, ხელისუფლებას ეშინია, სწორედაც აი ამ განსხვავებული აზრის, იმ განსხვავებული აზრის, რომელიც, რა თქმა უნდა, დაკავშირებული არის სწორედაც დემოკრატიულ ღირებულებებთან, ხო? ანუ ადამიანების კრიტიკა, ხო? ანუ არ ვიცი, ხა ძალადობად მოინათლა გარკვეული კრიტიკა, თუმცა მე ამას, რა თქმა უნდა, ვერ დავეთანხმებოდი, მაგრამ ამ ყველაფერს მიზანი აქვს სწორედაც ის, რომ ხელისუფლება დაუპირისპირდეს პოლიტიკურ ოპონენტებს და არა მარტო პოლიტიკურ ოპონენტებს. ეს არის სიგნალი ნებისმიერი იმ ადამიანისთვის, რომელიც გადაწყვეტს, რომ გააკრიტიკოს ხელისუფლება. ეს ადამიანები, ანუ იგივე მიშა მშვილდაძე და საჯა არა რაღაცა ქრისტიანობასთან დაპირისპირების გამო, მიშა მშვილდაძე მე არ ვფიქრობ რომ ქრისტიანობას უპირისპირდება, მაგრამ დაისაჯა არა ქრისტიანობასთან დაპირისპირების გამო, არამედ ხელისუფლებასთან დაპირისპირების გამო. და აქედან გამომდინარე, აქ ცალსახად პოლიტიკურ ოპონენტებზე თავდასხმა და რა თქმა უნდა, ეს არის კლასიკური სცენარი, წახალისება ძალადობის, გამოუძიებლობა, ან არასწორი კვალიფიკაციით გამოძიება, დაუსჯელობა და ასე შემდეგ, რასაც ჩვენ კლასიკურად ხედავთ. რომ ხელისუფლება საპატრიარქო პირდაპირ გვეუბნება, რომ ნუ გააშუქებთ ჩვენს კორუფციულ გარიგებებს, ჩვენს უკანონო ქმედებებს და არ დაგასისხლიანებთ, ასეთია დაახლოებით მათი ასე ვთქვათ მოწოდება, რასაც ჩვენ ახლა ვისმენთ ძალიან მარტივად რომ შევაჯამოთ. უბრალოდ იმ ადამიანებს ვეტყოდი ალბათ, ვინც ახლა გვიყურებს და გონია რომ მათთან არ მივა ეს ყველაფერი, ყველას საბოლოო ჯამში მოგწყვებიან, იმიტომ რომ რაღაც უკმაყოფილების მიზეზს ყოველთვის იპოვიან და ასე ვთქვათ საბაბს იმისთვის რომ თქვენს ქცემონ და თქვენს ფიზიკურად გაგისწორდნენ. როგორც ნიკამ თქვა, აუცილებელია რომ ამ შემთხვევაში საზოგადოების ერთიანობა ჩანდეს და ჩვენ არ უშუათ ის რომ ძალადობა მართლაც ნორმად იქცეს. ბოლო 6 თვეში 10-ზე მეტი ფაქტი დაფიქსირდა უკვე. ძალიან დიდი მადლობა, ნიკა სიმონიშვილი იურისტი იყო ჩვენთან ერთად სტუდიაში.